ხო არ მოიწყინეთ უჩემოდ მეგობრებო. დიახ, 19:45 და მოვედი თქვენთან რამოდენიმე დღის პაუზის შემდეგ. გაცნობებთ, რომ საქართველოს ეროვნული ლატარის YouTube არხზე ვიწყებთ ყოველ საღამოს ძალიან მაგარ გათამაშებას, რომელსაც ქვია, აბა? დიახ, ლოტო 5.35 ოქროს ბურთი და დღეს არის 2760 ტირაჟი. ამ დროისთვის თქვენი ჯეკპოტი 2257,000 ლარზე მეტია. ჰა თუ დღეს არ გათამაშდა, ხვალ უკვე 258,000 იქნება და 47,000 ლარს ასცდა მეორე კატეგორია მეგობრებო. ჩვენ დავიწყოთ და შემდეგ გეტყვით მეორე ლოტოს ამბავს. 3 2 1 დავიწყეთ. დიახ, სამშაბათია, ორი ლოტოს საღამოა და ჩვენი ონლაინ ეთერის შემდეგ ერთ საათში 6.42-ის მორიგი გათამაშება დაიწყება ერთ საათში რუსთავი ორზე. 780,000 ლარზე მეტია ჯეკპოტი და რეკორდული 400,000 ლარს აცდა რეკორდია იქ მოხსნილი მეორე კატეგორიის. მეგობრებო, ყველას წარმატებას გისურვებთ ჩვენთანაც, იქაც და ჩვენ დავიწყეთ. პირველი ბურთი უკვე გამარჯვებული და იღბლიანი იმედია ბევრი თქვენთაგანისთვის. შვიდიანი ჩამოგორდა პირველი ბურთი 2760 ტირაჟი, გავხსენით შვიდიანით მეგობრებო. ვნახოთ აბა დღეს ორთა ბრძოლაში რომელი ბურთები იმარჯვებენ შვიდიანთან ერთად. ოქროს ბურთს ვაიგნორებთ, იმიტომ რომ იქნებ ჩამოგორდეს, როცა ყურადღებას არ ვაქცევთ. 34. არადა როგორ გვინდა რომ გულში ჩამოგორდეს ოქროს ბურთი ყოველ გათამაშებაში. მეც ძალიან მინდა, მაგრამ 34 გვაქვს ჯერჯერობით მეორე ბურთად, მესამე ბურთს ველოდებით. და მესამე ბურთს აწერია 15. დიახ, სწორედაც რომ ეს ბურთი არის დღეს მესამე ჩვენთან კომბინაციაში. სამი ბურთი უკვე ცნობილია, ნახევარი წელი გადავლახეთ კომბინაციის. ვნახოთ აბა მეოთხე ბურთი რომელი გვაქვს? სამიანი. დიახ, მეგობრებო, სამიანიც არის დღევანდელ კომბინაციაში. აბა, იმედია რომ ბევრს გიხარიათ ეგ ამბავი და როგორ ვამთავრებთ, აბა? აშკარად დავამთავრეთ ოქროს ბურთის გარეშე. ვართ და ვართ ექვსიანით. ბოლო ბურთი არის ექვსიანი, მეგობრებო, 2760 ტირაჟი დავასრულეთ, გადავიმეორეთ ყველამ ერთად. წავიდა. 7, 34, 15, 3 და 6. ტრადიციულად უკვე 2760 ჯერ შედეგებს ველოდებით და ლოტო.გ ვახსენოთ რამოდენიმე დღე არ მიხსენებია, თუმცაღა მივაკითხე ერთი ორჯერ მივესალმე როგორ ხარ, ხო კარგად ვარო, შენ როგორ ხარო, ხო და მოკლედ თქვენც დაუმეგობრდით ლოტო.გ-ს და რაც მთავარია, ონლაინ ერთ საათში რუსთავი ორზე რომ იწყება 6.42, შეგიძლიათ ახლაც მოასწროთ 6.42-ის მორიგი გათამაშების ბილეთების შეძენა და ასევე უდიდესი გართობის სამყარო გელოდებათ ლოტო.გ-ზე. ჩვენთან რა ხდება? 787 გამარჯვებული, მეხუთე მეოთხე კატეგორია რა თქმა უნდა და მესამეში სამმა თქვენთაგანმა იმარჯვა და სამ ნაწილად გაიყო მოგების ამბავი დღევანდელ საღამოს. კიდევ ერთხელ ერთ საათში რუსთავი ორზე 6.42-ის მორიგი გათამაშება გელოდებათ. მე ხვალამდე გემშვიდობებით, აბა ყველას ორმაგი მოგება.